საავტომობილო სპორტის მოყვარულთათვის გვაქვს კარგი და სასიამოვნო ამბავი. მათთვის დედაქალაქში ახალი სპორტული სივრცე ეწყობა, ლილო არენა, ასე ერქვება კომპლექს, სადაც ინფრასტრუქტურული სამუშაოები უკვე დაწყებულია. ჩვენი ექსტრემალი ჟურნალისტი ვინ არის, აბა? Რა თქმა უნდა, თათა გულიკაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და ალბათ ერთ-ერთი პირველი იქნება თათა, ვინც დატესტავს ახალ ტრასას. თათა, ვერ ისვენებ, მოკლედ, ვერ ისვენებ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ცოტა იახლიში. შენი მოფიქრებულია, შესაბამისად ვერაფერს იზამებ. ესე იგი, ოთარ, ყოველ ჩართვაზე მანქანა ხო შალეთ და ავაწყეთ და ეხა გადავწყვიტეთ რომ აი ესე ექსტრემალურად ჩართულიყავით და ტრაქტორზე ავსულიყავით. როგორი იყო? ხო ახალი გამოცდილება? ო არა, ჩემთვისაც აი ესეთი ბენზინი არ ყოფილო, არა. ესეთი სიმაღლეზე არ ყოფილო. მაგრამ ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ყველაზე მთავარი ფუნქცია ამ ეტაპზე ამ ტრაქტორს აქვს აქ. კი, რა თქმა უნდა. ისე შეგვიძლია მიმოვიხედოთ და ავთვალოთ რა ხდება. ჯერ მაყურებელს მოუყვეთ საერთოდ რა ხდება. ცოტა ხნის წინ ჩვენ მე და მეულუდმა დავაანონსეთ რომ აი აქ მოეწყობოდა ძალიან კარგი მულტიფუნქციური სივრცე. ეს ტერიტორია დედაქალაქის მერიამ გადასა ავტოსპორტის ფედერაციას და აი ახლა სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს აქ სამუშაოები და როგორც ხედავთ ჩვენი ავტოსპორტის მოყვარულები და პროფესიონალი სპორტსმენები აქ არიან და აკვირდებიან რა ხდება, რა ეტაპზე არიან. თუმცა ამის შესახებ მეგონი მეულუდი ყველაზე კარგად მოგუყვება. აბა მითხარი, რა სამუშაოები მიმდინარეობს ახლა აქ? ჯერ პირველ რიგში დავასახელებ რომ ეს არის ლილო არენა, ანუ აქ იქნება ლილო არენა მულტიფუნქციური კომპლექსი, რომელ კომპლექსში როგორც პროფესიონალი სპორტსმენები, ასევე მოყვარულები, რა თქმა უნდა, ჩაერთვებიან. უფრო მეტად მოყვარულებისთვის კეთდება ეს, იმიტომ რომ არა ქუჩაში, არამედ აქ დავიხარჯოთ. როგორც ხედავთ, ძალიან დიდი სივრცეა და ბევრი სამუშაოები მიმდინარეობს და ასევე როგორც ხედავთ, პროფესიონალი მრბოლელებიც უკვე ვერ ითმენენ, ერთ სულეკთ შემოვარდნენ და ქაურობა აიკლონ. აი გუგა კირვალიძე შემოგვიერთა დილიდან, რო გაიგო რო აქ მანქანები უკვე აქ არიან სპორტ. რომელმაც თავის მანქანა ჯერ ვერ ჩამოიყვანა, იმიტომ რომ არ არის ხო გასწორებული, ჯერ ყველაფერი არ არის აწყებული. ხო, ანუ უკან ბევრი ავტომობილი არის უკან ახლა ჩარჩენილი, ვინც ვერ შემოვიდა ჯერ ტერიტორიაზე, მაგრამ ყველაზე გამბედავი მაინც მახერხეს შემოსვლა. აი ერთ-ერთი გამბედავი რალისტი სანდრო მოემართება როგორც ხედავ აქ. კი, სანდროც აგერ შემოვიდა აგრესიულად. Ну, ралис автомобилисთვის პრინციპში ეს მოედანი კარგი მოედანია. მე აუცილებლად ჩაუჭდები ცოტა ხანში სანდროს და მასთან ერთად მოსინჯავა გზას, თუმცა მოდი მნიშვნელობაზე ვისაუბროთ რა. აქ როგორც ხდები, არ არის მხოლოდ დრიფტერებისთვის ეს სივრცე, არის მულტიფუნქციური, როგორც უკვე აღნიშნე. აი რა სივრცეები მოეწყობა მეულა? როგორც უკვე თქვი, მულტიფუნქციურია, ანუ გარდა იმისა, რომ პროფესიონალ როლებს შეიძლება აქ ვარჯიში, რა თქმა უნდა, იქნება ბავშვებისთვისაც, სულ პატარა წინა ბავშვებიც კი, ანუ იდეა ის არის, რომ უკვე ბავშვებიდან სწავლობდნენ საგზაო უსაფრთხოებას, ანუ საგზაო ნიშნ ებით მინი ელექტროავტომობილები იქნება, სადაც ისინი ვლენ პატარა ქალაქი და მეორე იქნება დიდი ქალაქი, ანუ ქალაქის სიმულაცია თავის უკნიშნებით, პარკირებებით, ყველაფრით, ანუ ნებისმიერს მასწავლებელს შეუძლიათ მოსწავლეები მოიყვანონ, მეუღლეები შეუძლიათ მოიყვანონ, ამეცადნენ, ანუ ყველა ერთად იმეცადნენ ამ ქალაქში, რომელიც ასრულებს ზუსტად ქალაქის როლს, ანუ ჩაოლებული ქალაქია. ძალიან საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი. არ დაემთავრები, ანუ ოფროუდის ზონაც გვაქვს, იმიტომ რომ ეს ხეობაც ტერიტორიას ეკუთვნის, შესაბამისად ოფროუდისთვისაც იქნება განკუთვნილი და კიდე ბევრი რაღაც, რადგან დრო არ გვაქვს მერე და მერე. აი, ავტოსპორტი გაერთიანებული იქნება აქ და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით მაინც რაც არის ის, რომ უსაფრთხო გარემოში გადმოინაცვლებენ სპორტსმენები და ეს იქნება მათი ალბათ სპორტის განვითარების ერთ-ერთი ხელშემწყობი, ხო? კი, რა თქმა უნდა, უსაფრთხო გარემო ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ არა ქუჩაში, არამედ აი აქ დავიხარჯოთ. როდისთვის დასრულდება, ხო არ ვიცით? გაზაფხულზე უკვე მინდა რომ პირველი შემოსვლა განვახორციელოთ, ან გახსნა გაზაფხულზე გქონდეს გზის საფა არის, როგორც მშენებლები კვირდებიან, ახალი წლისთვისაც უკვე მზად იქნება და ნახოთ რამდენად მოახერხებენ ამას, მაგრამ ნუ გაზაფხულზე ყველა შემთხვევაში გავიხსნებით უკვე და დანარჩენი წერტილებიც მერე და მერე დაემატება. ძალიან კარგია, მე ძალიან გულშემატკივრობ და გისურვებ წარმატებას. ახლა დრიფტერს გავესაუბრები. გუგა, იცი რა მინდა რომ მითხრა, ის შენთვის პირადად რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს სივრცე რომ იქნება? ჩემთვის და როგორც ყველა დრიფტერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ფაქტი არის იმის დასტური, რომ დრიფტი როგორც სპორტი ძალიან ვითარდება, რომ სპეციალურად დრიფტისთვის შეიქმნა ადგილი, სადაც შეგვიძლია როგორც პროფესიონალებს, ისე მოყვარულებს ნებისმიერ დღეს, იმედია რომ ნებისმიერ დღეს მოვიდეთ და
დავიხარჯოთ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ქალაქიდან გადმოვიტანოთ იმ ადგილას, სადაც არა მარტო უსაფრთხო იქნება, არამედ ჩვენ როგორც მრბოლელები განვითარდებით და რაღაცა გარკვეული წინსვლა გვექნება. დრიფტი ხო საქართველოში ძალიან განვითარდა. ანუ ამ ბოლო ეტაპზე მართლა ძალიან განვითარდა და მე ვფიქრობ, რომ ეს ხელშეუწყობს კიდევ უფრო განვითარდეს და კიდევ უფრო ბევრი პროფესიონალი დრიფტერი და არამხოლოდ დრიფტერი, სპორტსმენი, ავტოსპორტსმენი მყავდეს. მე ხა წავალ იქით სანდროს ჩავურჯდები მანქანაში, რომ გზა მოვსინჯოთ, ხო? აბა სანდრო, მოვდივარ. ესეც ასე. საჯდებით, მინდა რომ გზა მოვსინჯო შენთან ერთად. გავიარეთ, რა შეიძლება პატარა მონაკვეთი, იმიტომ რომ დიდი დრო არ მაქვს. სანდრო, რალისტი ხარ შენ? აი შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია? ოჰო. შენთვის პირადად რამდენად მნიშვნელოვანია აი ეს სივრცე რო ეწყობა სანდრო? თან ვისაუბროთ, თან წავიდეთ. რამდენად გამომივა ხა ხომ შეარ ვიცი. აბა. ჩომე? ესე იგი, ახლა ჩვენ უნდა მოვსინჯოთ გზა, რომელიც რა თქმა უნდა ჯერ არ არის დასრულებული და ჯერ სამუშაოები სულ ახლახანს დაიწყო. შესაბამისად ექსტრემალურ სიტუაციაში მოგვიწევს ამის გაკეთება. ტრაქტორებს ხედავთ თქვენ, რომლებიც ამ პროცესში ეხა მუშაობენ და არ ვიცი რამდენად შეოცლებთ, მაგრამ უი ტექნიკური პრობლემა მქონია, რომელიც დიდი იმედია გადაცემის ჩვენი ჩართვის დასრულებამდე აღმოიფხვება. ვсё, ეგ არის? კაი, მაშინ მოდი მაყურებელს უბრალოდ ვეტყვი, რომ ეს გზა ძალიან მალე დასრულდება და უკვე შევძლებ, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამჯერად დასრულებული ლილო არენადან ჩავართვებით და გახსნის პროცესსაც გავაშუქებთ. ეხლა ვნახოთ აბა როგორ გავივლით ამ გზას და თან დაგემშვიდობებით. ჩაფხუტი რო გავიკეთო? ჩაფხუტი რო გავიკეთო, კი. ძალიან ექსტრემალურია, ღმერთო ჩემო, აქ. მოვედით? წავედით. აი ასე მოკვტაცეს თათაგული გაშვილი. მოკვტაცეს ვინჩი ვისაბრუ არ დაგვიწერა. დაბირეთ თავრ არ დაეხვევა კაცო ახალგაზრდა გოგო. შენ ძება ხო? მე არ ვჯდები დრიფტზე. ყურებით. ერთხელ ვიჯექი და იმის მერე არ მაქვს არანაირი სურვილი, მინდა გითხრა. ძალიან დიდი მადლობა თათა გულიგაშვილი ლილო არენადან გვერდებოდა.